ჯაველინების სისტემის შეძენის პირველი ეტაპი წარმატებით დასრულდა. საქართველოში ჯაველინების სისტემა უსაფრთხო ადგილას არის განთავსებული. ამის შესახებ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. ნავანიზორიას განცხადებით ახლო მომავალში დაიწყება მომზადება, რათა ქართველმა სამხედრო მოსამსახურებმა იმ უნარების დაუფლება შეძლონ, რაც ამ სისტემის გამოყენებისთვის არის აუცილებელი. ნავანიზორიამ იანკელის თავდაცვის სამინისტროში უმასპინძლა საუბარი. Шеху ასევე სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელებულ პროექტებს. საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის ამოქმედებასა და მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივებს. მინდა ვთქვა, რომ პირველი ეტაპი წარმატებით დასრულდა. საქართველოში ჯაველინების სისტემა უსაფრთხო ადგილას არის განთავსებული და ჩვენ ახლო მომავალში დავიწყებთ მომზადებას იმისთვის, რომ ჩვენმა სამხედროებმა შეძლონ იმ უნარების დაუფლება, რაც ამ სისტემის გამოყენებისთვის არის აუცილებელი. ჩვენ ვისაუბრეთ ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში არსებულ ეტაპზე. ფიქრობ, ეს თანამშრომლობა ძალიან კარგ ეტაპზეა გადასული, რადგან ჩვენ ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები განვახორციელეთ. იცით, რომ რამდენიმე თვის წინ პრეზიდენტმა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო, რაც საქართველოს ძალიან საჭირო თავდაცვითი შეიარაღებით უზრუნველყოფას ითვალისწინებს. ასევე ველით ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში ახალ მიმართულებებს. ჩვენ ვიწყებთ საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის განხორციელებას.